პალტუბოში გვაქვს უსაშინლესი ქარი. მთელი ღამე ქარია. ევეკა! მადლობა დილამშვიდობისა ყველას. მოგესალმებით. ჩვენ მივდივართ სკოლაში. გამარჯობათ. მივდივართ სკოლაში. აი მე გაიქეცდა და დროზე შედი თორე. წადი დედა, წადი, დროზე წადი. ძმები რა საყვარლადა მაქვს გაჩეჩილი. აი მე ხალხო როგორი ქარია, ნეტა იცოდეთ. უცებ უნდა გავიქცე ხა მაღაზიაში, სახლი მივალაგე. გავაკეთე სადილი გოგოებისთვის, დღეს გვაქვს პასტის დღე. მაკარონი გავაკეთე სიმინდით და თინუსით. ვაუ, ვაუ, სკვერს აწყობენ, რა მაგარია! სკამები და ისინია ნაგვის ყუთის ჩასადებები მოტანილი. მიხარია, რაღაც რო კეთება, მიხარია. ხო და რას ვამბობდი, გოგოებს გავუკეთე მაკარონი სიმინდით და თინუსით. ორივეს ძალიან უყვარს. ხო და სახლიც მივალაგე. რაღაც საქმეები მოვილიე. ეხა რომ მივალ, მე მგონი ჩემ ძმას აქვს რაღაც საქმე ქუთაისში და ჩემი ძმა უნდა წავიყვანო. ხო და ფრჩხილებზე, ხო იხალისეთ. მეც ვიხალისე. მეც ვიხალისე ძალიან. დავნიშნე ვიზიტი წყალტუბოში ყოფილა უკრაინელი გოგო, ვინც ძალიან მაგრად აკეთებს, თუ არ ვცდები უკრაინელია, ხო, მე მგონი უკრაინელია. ძალიან მაგრად აკეთებს ფრჩხილებს და გამიმართლა, ძალიან ბევრი ხალხი ყავს ზოგადად, როგორც ვიცი და პარასკევს აქვს თავისუფალი დილის 8 საათზე. წავალ ფრჩხილებს გავიკეთებ პარასკევს დილით 10 საათზე და მერე წავალ ეველინა რაღა იყო და დანიელა მყავს ოფთალმოლოგთან მისაყვანი. ხო და ეს საქმეც მოვაგვარე და წესერად გავიკეთებ ფრჩხილებს. მერე კი ვარ აჭრელებული. წავედით ახლა ვიყიდოთ მარკეტში რაღაცეები. ბანანი არ დამავიწყდეს მთავარია. ქუთაისელებო, ობარეშის ხინკალზე გსმენიათ დარწმუნებული ვარ. ბუხაიძის 11-ში რომ აკეთებენ ხინკალს, ხო და ეხა ჩამოვედი ქუთაისში რაღაც საქმე მაქვს და ჩემმა ძმამ არ იცის, ისე წავალთ ეხა და წამოვიღებთ ხინკალს, შეკვეთილი მაქვს. ხო და არ მithქვამს მისთვის. მინდა გავახარო. რადგან ძალიან უყვარს ხინკალი. მთელ ოჯახს გვიყვარს ხინკალი. და წავიდეთ და წამოვიღოთ, იმიტომ რომ ძალიან აქებენ. რატომაც არა, დიდი ხანია ხინკალი არ გვიჭამია. აი აქ არის ობარეშის ხინკალი ბუხაიძეზე. ესეც ხინკალი წამოვიღე და როგორ მაინტერესებს ახლა ჩემი ძმის რეაქცია, რა რეაქცია ექნება რო გაიგებს რომ ხინკალია. ესეც ჩვენი ხინკალი, ეხლა დავჯდებით, მივირთმევთ და გეტყვით თუ როგორი არის. დარწმუნებული ვარ მოგვეწონება. დანი მოგვეწონება? კი. როგორია მესო? ხოჭია. ხინკალი აღმოჩნდა ხალხო უგემრიელესი. აი არ ვიცი, პატარებიდან დაწყებული დიდებით დამთავრებული ერთხვამად შევთანხმდით ოჯახის წევრები, რომ ხინკალი არის საოცრად გემრიელი. მე მგონი სხვაგან წასვლა და ყიდვა არც განიხილება მხოლოდ მათთან. არ ვაჭარბებ და მართლა ზედმეტს არ ვამბობ არაფერს, ყველას ძალიან მოგვეწონა. ძალიან გემრიელი ხინკალი აღმოჩნდა და უზომოდ ბევრი და დიდი წარმატება მინდა უსურო მათ. მართლა იმსახურებენ. ძალიან ხარისხიანი და გემრიელი ხინკალი აღმოჩნდა. ქალბატონი ეველინას მეცადინეობის დრო აქვს. რას მეცადინეობ? მათემატიკა. მერე ქართული, ხო? ქართულში ლ ასოზე არიან უკვე. ვაიმე მოძრე მოლოყოს მოძრე. დაბწყინი ასე. მიდი დაწერე. 8 პლუს 2 არის 12, ხო? 8 პლუს 2 ხო 12 დადა? 8 პლუს 12-ია ხო? 8 პლუს 2 ხოა 12? აბა რამდენი? 10. არა 12-ია. არა 10. ხუმრობ გოგა, ხუმრობ. ხუმრობ გოგა. ჩურჩუტი ხარ გოგა. ეს ქალბატონი წიგნებზე წევს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თან რა კაბააცვია. წიგნები ესე ხო გაფუჭდება, დანი? დალაგე ლამაზად. მე მოდი მიყვარს მარტო და ტობიც. ცოტა მესინია ტობი. რატო დიდი როა მაგიტო? შენ სად მიდიხარ? ცეკვაში. გიხარია? უნდა იცეკვა? წამო აბა ვნახოთ როგორ იცეკვებ. გადავწყვიტეთ დანიკონას შევიყვანოთ ცეკვაში და ვნახოთ აბა ჩვენ გოგოს რა გამოუვა. ვისთან მივდივართ? რა ქვია შენ ცეკვის მასწავლებელს? ბუბუკო. ბუბუკო. მოდი. მანქანა მოდის. მერე იცი უკვე ბუბუკოსთან? კი? მიყვარს ცეკვები ძალიან. აი მე დედა, წამო წავედით, თორე დაგვაგვიანდა გოგო. წავედით ჩქარა ჩქარა. I R T O R თავი აწიენეთ. O 4 5 6 7 დაჯდები? ვიყავით ცეკვაში დაახლოებით 10-15 წუთი და წამოვედით. დანიკო, რატო წამოდით ცეკვიდან? დანი, გამომხედე? არ მოგეწონა? მაიმუნი. რატო არ მოგეწონა? მოვდივარ. მითხარი რატო არ მოგეწონა? ჰა, დედა? არ მოეწონა, გაიბუსა, გაყუსული იდგა. არაფერს არ იმეორებდა, არაფერს არ აკეთებდა და წამოვედით. დაძალებით არ ვაძალებთ თვით ბატონო. ცეცხლი იყო ანთებული. ხო, ეტყობა ცეცხლი იყო ანთებული. წავედით დედა, თორე ქარი. ვაი, ქარია, ქარი. წადი გაიქეცი, გაიქეცი. ვითომ ბუბუკამ ორშაბათისთვის მომიყვანეო და ვნახოთ ორშაბათს რა იმაზე იქნება ხასიათზე. ჩემი აზრით არ მოეწონა ის, რომ მუსიკა არ იყო, რა თქმა უნდა, ხა ასე პატარებს ჯერ ეგრევე მუსიკას რას ჩაურთავს. დათვლით ასწავლიდა რამოდენიმე მოძრაობას ჯერ ამგენთან მუსიკა და ამბები ადრეა. წავედით სახლში ახლა.